მგლები გურჯაანის რაიონში სოფელ ველისციხეში მტაცებლების თავდასხმები გახშირდა-განსაკუთრებით საღამოს საათებში. Ადგილობრივები ჰყვებიან, რომ სოფელში შესულმა მგლების ხროვამ პირუტყვი გაუნადგურა. ველისციხელები საღამოს საათებში გარეთ გასვლასაც ერიდებიან. Ადგილობრივი მოსახლეობა სამონადირეო ჯგუფების შექმნასა და ტყვია-წამალს ითხოვს. Ორნი ვიყავით და ძროხებს ის მოუვიდათ. დაასხნენ, ძროხებს და ასე ძროხები დაფთხნენ. Та рагацаერთ მოიგერიათ, რა ვიცი, სეთკადე ეჯახა, სეთკიდან გამოვარდა. Мемре, ჯოხით რაღაცაერთ მოიგერიათ, რა, და.